გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft ნაწილ 5-ს. კომენტარებში ერთმა ადამიანმა დაგვიწერა, ცხენი დაარქვი ჭრელაო. ბარო ჭრელა, ხო, ჭრელას დავარქმევ. დამიწერა კიდე ბზიკს კი არა, ფუტკარს დავარქვა კიდე. მადლობა ვინც დამიწერა. ამიტომაც ჩვენ ცხენ დღეიდან ქვია ჭრელა. და კიდე მაგ ადამიანმა დაგვიწერა, რომ ღორების ფერმა გოჭების ფერმა გააკეთეო და რა ვიცი ახლა ვიშოვი ძროხებს, ფუ ძროხებს კი არა, ვიშოვი კვერცხებს, ვიშოვით რა ქვია იმ ჯანდაბას გოჭებს და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ღობეებსაც დავითრევ ეხა. მე რო არ ვიწვალო არაფერი. ბოდიში გაუტეს, ვისაც ვუთხარი რომ იმას ვუზამდი. მოვიყვანდი ქართულს კი არა იმას, რა ქვია. ღორს, ხო? რა ვქნა, ის ვერ ვიშოვე, ქეროთი ვერ ვიშოვე, ამიტომაც ძროხა უნდა წავიყვანო და გავამრავლო. მეგობრებო, აქ ვაშენებ ფერმას ერთად. ბიჭო, გაჩუმდი. არ წახვიდე ძროხებო. მეგობრებო, მოვიყვანეთ, გავაშენე უფრო სწორად. ეხლა მოდით, მოდით. ყველა მოდით. შემოდით, შემოეთრიეთ. მოდი, მოდი. შემოდით, შემოეტიე. ძროხა, სად წახვედი? კაი, ძროხა დავიკიდე. ვა. არა, აქეთ წამო. ტელეპორტაცია გააკეთა ტიპმა. მოდი. ფერმა გვაქვს უკვე. ეხა დავქრავთოთ ისა. ხალიჩა. ჩუ. ეხა ავიღოთ ხალიჩა. აი დავქრავთე და სამი ცალი დაიქრავთ, არ ვიცი რატომ, მაგრამ ჯანდაბას. წავედით და დავდგათ. რა დებილი ვარ, კარები აქ არ არის. ანდერვარლდში გავაღებ ხოლმე ესე ვიზამ. აუ რა დებილი ვარ, კარები დაუქრავთე და რა ხდება? ეხა თივებს ვუშოვი ამათას. იმე რა საყვარელი ხარ? ჩუ რა საყვარელი ხარ? რა საყვარელია მეგობრებო? რა საყვარელია, კაი თივა. ოიმე გული ამერევა, ეხა ისე საყვარელი. ოიმე პატარა ჭიკა. ოიმე ეს რო გაიზრდება წარმოიდგინეთ. ოიმე რა სიყვარულია. აუ რა სიყვარულია ჩემი კაი. რა საყვარელი უნდა მოვიყვანო ჩემ ფერმაში. ოიმე ჭინკა. მოდი შემოდი. შემოდი. ოიმე იმ პატარა ჭინკა. პატარა საყალელი, ოიმე რა საყვარელია. თივა უნდა დაუდგა ეხა. თივა, ოიმე რა საყვარელია. გული მერევა. ვაიმე. კედლები დავუმაგროთ, რა იცი რა მოხდეს. ო, სად აძვერი? დებილო, ჩადი. ჩადი სად? ძროხები გამეპარნენ. მოდი აქ შედებილო. გადმოდი. სად დადიხართ? გადმოდი, გადმოდი ძრის. რას აკეთებენ ეს დებილები? მიდი, აჰა, არა ესე ჭამეთ. ზე ვდგედოთ. მეგობრებო, მიწა გადაჭამეს უკვე. აი ეს რა საყვარელია, რა კაცია. მეგობრებო, ვაჭამე და ვიღაცები შეუყვარდათ. აკოცეთ. შეუყვარდათ. მიდი. კოცნიან! ცხვარი და ძროხა კოცნიან! ცხვარი და ვინ? კო ძროხა. ცხვარი და ძროხა? ხო. მანახე. ო! ცხვარი და ძროხა კოცნიან. მეგობრებო, დავქრავთოთ ვითი. ამ ემეებს ავაცალ გოჭებს და წავიდეთ ახლა. მივხედოთ ამეებს, ვაკოცნინოთ. შეუყვარდა, შეუყვარდა. უჰუ!. გააჩინეს. ხო. მე შევუყვარდით. შევუყვარდით კიდე. ეგა მგონი მოამთავრა. ნახე ისე ცხრა მოკლე ვინმე. ოპა, ოპა, ცხვარმა ქათამი შეჭამაო, რას აკეთებს ეს ჯანდაბაო? ბიჭო, ქათამი აბა, ანუ იმას აჭამე რა ქვია ცხვარს. რა? და გაამრავლე ერთმანეთში. ორი წამი. ცხვარს აუ, ვინმე უნდა მოვიყვანო კიდე. ორი ძროხიკო მომყავს, ძროხიკო მელაძეები. მელაძე ხარ? და ერთი შემოვიყვანეთ. შემო შენც. შიმ შიმია შიმია შიმია. აცხად ხო. ეგაა, ვა. ვარც გავხვიდე რა. ხო ლოცავს. მე ერთ დღე უკვე უნდა წავ. აი, ამას მამიკო აღარ უყვარს. ვის? ეს უკვე სხვა საქმეზეა. ვიდეოს იღებ ეხა. შატალზე მოკლედ მასწავლებელმა თუ უყურებთ, შატალზე უნდა წავიდეთ შემდეგ წელს. მეგობრებო, ამას მოვტე ახლა ცოტა გაუდიდებ, დაიტანჯენ ამ პატარა იმაში. გაიჭყლიტნენ. რატო რა? ამ პატარა იმაში. მე რატო არ ვიჭყლიტები? ეხა გავაკეთოთ ესა. პატარა ფერმა. ბიჭო, ვინც first seconds არის. აუ, დაერხა მე-14 ადგილას. რა ეზბოდა რა first სეკუნდები? სეკუნდები ბარე. სეკუნდა ბარე. მე იმას სეკუნდა კვანტა კვინტა ჩამოვთვალე ყველა. სექსტა. აუ, სექსტა მახსენდება ეხა. პუნტა კანტა პიკა. მეგობრებო, ცოტა უსდელობას აკეთებენ ეს კოცნია რა. მოდი, წავიდა ძიმძიმი. ზუმ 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 ზუმ. წავიდა ძიმძიმი. ჭრელა ვნახოთ, მოდი. ჭრელა? ხო. უნდა გირდა ადე? კი, რა წინა ვიდეოში დავად. ვა. ღირს ხარ. მეგობრებო, მე ჯვატებ მაკეთ. დადო ძმა. როგორ გადარჩი არ იცი. უმაგრესად გადარჩი. ნუ კიდე გარისკე. მეგობრებო, ძიმძიმ უნდა გავმართო ეხა. აუ, ორი ბავშვი ყავს უკვე. Energy what the fuck it. არა, აა იყო, მიდი იკოცნავედ მიდით. ეხა უნდა წავიდეთ. Energy what the fuck it. რა energy water? Energy water bucket. Energy water. ეხა იყო მაგრამ energy water bucket. მეგობრებო, ეს Energy მე ეს არის, ესა ცდა მესამე რო არ ჩავარდე ძირს. აქ არის ბუზი. ბუზი. ბუზი მოვიდა. აბა დაარტყი. ო წამი. აუ ო წამი. შიგნით არ შესვლა. აა ღირსი ხარ. სკლეროზი. მიდე მე ბუზს დავარტყი. ბუზი მოკალე. ერთი მაგარი. ორ წამი, ორ წამი. გავაღოთ. ბუზი არ გამეპარო. ბუზი ბუზი გაგიპარო. ვა! აბა დაარტყი, აბა ბუზი არ გამეპაროს. ბუზს დაარტყი, აბა. ვა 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 ვეხჩო. ო! უმალოსო, რა არ ჩავარდნილიყავ. რა ვის დავიხჩე? ის მეხედა წყლის ეხლა შიგნით ჩახვედე. მეგობრებო, ავაღოთ ეს ჯანდაბა. ეს ჯანდაბა, შემთხვევით ეს მოხდა. ჯანდაბა ვითები. ეს კუილი ვითები. საჭმელი გაქვს? ვანა? მეგობრებო, რაღა მაინც და მაინც ეს ცხენი მოვიყვანე ცოლად. ცოლად კი არა და რაღა მაინც და მაინც ეს ის ყავდა. ეს ცხენი რატო ვიყიდე? რატო ვიყიდე? კი, ცოლად მოიყვანე. კი, ცხენი ცოლად მოიყვანე. ეხა მივიდეთ ძროხებთან ვნახოთ. გავაკეთოთ ვითუჩკები. კი, მე წავედი. კაი. მეგობრებო, ვიდეოში არ ჩანს, მაგრამ ეს ორ წამში გაიზარდა. რა? ესა ბიჭო, ზეგან ორი წამის წინ პატარა იყო და უკვე გაიზარდა. სკლეროზი, სკლეროზი, არის დიაგნოზი. ძმა, ურტყავ თუ ზდი, ვეღარ გავიგე. ცხენი მეზიზღება უკვე, უნდა დაუკლა. მიდი აბა. დანა ეხავე. დანა გავაძროთ. ცხენო აღარ მჭირ. ეს horse was slain by ზესტი რაბი. ზურავი? ხო, რაბი რა. მეგობრებო, მეგობრებო, ნახე რა კაცია. სკლინტი. სკლინტის ხელა. სკლეროზი, სკლეროზი. სკლინტი მიდის დისკოტეკაზე და ესა იზავდა ჩემ ფეხები წახვალო. შენ საშენ შენ დებილო. მოკალე ცოდვა. მოკალე. დედას გარეშე. წავიდა, ჯახდა, ნერვოზი დაიწყო. მეგობრებო, ბოდიში ადამიანს ის ცხენი რომ მოვყალე რა ჭრელა. მაგამ არა უშავს, შემდეგ ვიდეოში სხვა ადამიან სხვა ცხენს მოვიყვან ჩემ სახლში, რადგან ეგ ბებერი იყო და მოვკალე, სხვა გზა არა მაქვს. ბოდიში, ნელა დადიოდა ბოდიში იმ ადამიანს, რომელმაც ეგ დამიწერა, მაგრამ პირობას ვდებ, რომ შემდეგ ცხენი ვინც რაც მეყოლება, ჭრელას დავარქმევ. ჭრელი იყო და მაგ. ჭრელა. მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. ფერმა გავაკეთე, მე მიჭასაც გამოვთვლი. კაი, მეგობრებო, ჩემი საფირმო სიტყვები. მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. ჩვენ გადავიღეთ Minecraft Hardcore ნაწილი 5 და აბა ჰე და აბა ჰო. ნახვამდის.